Have a lovely evening. George, about the situation with Sports Academy and the Juventus. And I think we'd make it ჩვენი პრიორიტეტად დავისახეთ სპორტის აკადემიის აღდგენა, სამართლიანობის აღდგენა, რომ საქართველოს დაუბრუნდეს უმაღლესი სპორტული სასწავლებელი. ამ კუთხით ჩვენ დგამთ ნაბიჯებს და ჩვენთან ჩვენი მეგობრების, რეგბის ფედერაციის დახმარებით, ბატონი რიჩი დიქსონის დახმარებით ჩამობრძანდა ბატონი ჩარლი რებერნი, რომელიც გახლავთ კონსულტანტი ფიზიკური აზრის კუთხით და დაინტერესებულია მოგწეს ჩვენ ის რჩევები, რომელიც პირველ ეტაპზე მნიშვნელოვანი იქნება ჩვენი სპორტული აკადემიისათვის. რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს ხედვები ბატონი გურამძაგანიას ხელმძღვანელობით, ბატონი ირაკლი დულაბერიძის თაოსნობით შექმნილია ჯგუფი პროფესორ მასწავლებლებით, რომლებმაც ფაქტიურად გადაარჩინეს სპორტის აკადემია და დავსახეთ მომავალში ის გეგმები, რომ მოხდეს სწრაფად სპორტის აკადემიის აღდგენა და იგი გადაიქცეს რეგიონალური უმაღლესი სასწავლებელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და რა თქმა უნდა ჩვენი მეგობრების ევროპიდან კონსულტაციები ძალიან მნიშვნელოვანია ამ კუთხით. დღეს მთავრობის ხდომაზე ჩვენ გავიტანეთ ჩვენი პროექტი სწრაფად პროექტირების შესახებ აკადემიის და უკვე დავიწყეთ ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობა, რათა მოხდეს დროულად პროექტის შედგენა, შეფასება მისი და უკვე ნაბიჯების გადადგმა, რაც მომავალში უკვე ააშენებს ამ უნივერსიტეტს. რა, ეს უნივერსიტეტი უკვე როგორი ფორმით იქნება, რანაირად იქნება, ეს მომავალი უკვე პროექტირების შემდგომი ეტაპი იქნება. მაგრამ ჩვენ დროში გვინდა, რომ რაღაცნაირად იქნება ზაფხულში აკრედიტაცია მაინც მოესწროს.